Аналогиური მიზეზით გურჯაანში ქართული ოცნების აქტივისტი ჯერ სცემეს შემდეგ კი დააპატიმრა სოფელ ჩალაუბანში ილიას სულაშვილს ფიზიკურად სამი უცნობი პირი გაუსწორდა. Ინციდენტი იმ დროს მოხდა, როდესაც კარდაკარის მონაწილე მეზობელი სოფლიდან სახლში ბრუნდებოდა. დაზარალებული იხსენებს, რომ უცნობმა პირებმა მას ჯერ ქართული ოცნების მაისურის გახდა სთხოვეს, შემდეგ კი სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. Ყველაზე საინტერესო კი ის ფაქტია, რომ გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევის ბრალდება თავად დაზარალებულს წაუყენა და ადმინისტრაციული საშ სახით 35 დღიანი პატიმრობა შეუფარდა. Მომხდარ სულაშვილი პოლიტიკური ნიშნით ანგარიშწორებას უკავშირებს. დამხნენ და მითხრეს, თუ ვინ ვიყავი საერთოდ და რატომ მეცვა ქართული უცნობის მაისური. Მე მათ უპასუხე, რომ მე ვიყავი ქართული უცნობის წევრი, ასევე მონაწილეობდი კარდაკარ პროგრამაში, დამისყეს გინება, სიტყვის შეურწყოფის მოყენება, ვცდილობდი, რომ რამენერად დამეღწია, მაგრამ თავი, მაგრამ აგერ ფაქტი სახეზე არის, რასაც მიყურებთ.